Корс муниципалитета из Соплепши сагмзрдело процесси дрес срулат ганахта. Рогорц школамдели агзрдис саагентос хемцванели амбопс арсебули проблемеби ам дроиствис укве могваревулия да соплат сабавшо багеб махсазрдлеби укве мига. Яковзиашвилис ткмит сабавшо багебши тависуфали дасребис режими мокмедебс сасало сагмзрдело процесси калакис багебши 6 октомбридан ганахта. Ძალიან კარგი დღე გქონდა. Дасреба карга тависуфалия дасреба жержеробит 23 баши гвесребода დღეს. Ერთ ჯგუფიანია საერთოდ ჩვენი ბაღი. Რამდენიდან გესწრებოდათ? Რამდენი ბავშვიდან 23? 40-დან. Გვაქვს დაცული ყველანაირად მშობლები შიგნით ფეხს არ ადგავენ არავითარ შემთხვევაში. Გვაქვს აგრეთვე დეზობარიერი, სანიტაიზერი შევდივართ თუ არა. Ბავშვებს მაშინვე თერმომეტრები გვაქვს უზომა ციცხეს. Хелепс დღეში რამოდენიმე ჯერ ბავშვებს უსაფრთხოება დაცულია ყველანაირად. Სამზდელო პროცესი განახლდა 8 ოქტომბერს, ეს იყო პარასკევი დღე. Დასწრება ამ ეტაპზე არის დამაკმაყოფილებელი. Გვერიცხება ორჯგუფიანია ბაღი და გვერიცხება ორივე ჯგუფში 35 აღსაზრდელი. დღესდღეობით 22 აღსაზრდელი ყავდა ბაღში. Ჩვენ ახალი რეგულაცია გვაქვს, რომ სამზარეულოებში უნდა გქონდეს ელექტროქურები. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყიდეთ ელექტროქურები, შევიყვანეთ სამფაზიანი დენები. Ეს ცოტა დროში გაჭიანურდა, ყველაფერი დროულად ძალიან რთულია გააკეთო, მაგრამ მიმდინარეობს ეს პროცესი და არანაირი პრობლემა არ იქნება ამ ხრივ.